NBA-ის ყველა ვარსკვლავის მატჩის სასტარტო ხუთეულის არჩევა გულშემატკივრების მიერ დასრულდა. ხმის მიცემა, რომელიც ინტერნეტით მიმდინარეობდა თბილისის დროით 17 იანვარს დილის 9 საათზე შეწყდა. შეგახსენებთ, რომ გულშემატკივრების გამოკითხვის შედეგად ქართულ ცენტრ ზაზა ფაჩულიას მეორე შუალედური შედეგების მიხედვით 823,476 ხმა ჰქონდა, რაც დასავლეთ კონფერენციის ფორვარდთა შორის მეორე საუკეთესო შედეგია. შეგახსენებთ, რომ ლიგის ოფიციალური საიტის ცნობით ორივე კონფერენციის სასტარტო ხუთეულები 19 იანვარს გამოქვეყნდება. Matchi ki zustad ertveshi 19 februaris New Orleans-shi shedgeba.